საკალათბურთო სუპერლიგა 17 ოქტომბერს თბილისის ახალ სპორტის სასახლეში გაიხსნა. თუმცა დაგეგმილი 4 თამაშის ნაცვლად მხოლოდ 3 მატჩი გაიმართა. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიამ განაცხადი ვერ წარადგინა და მის მაგივრად ტურნირში მონაწილეობას ალიგის გამარჯვებული არენა 76 მიიღებს. საქართველოს 25 ჩემპიონატი დინამო ბათუმის თამაშით გაიხსნა. ახალი სეზონისთვის ყველა გუნდში მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა და როგორც ერთი შეხედვით გამოჩნდა, ლეგიონერები მომავალ ტურნირს საგზომად გააძლიერებენ. ბათუმელთაგან 21 გული საუკეთესო სწორედ უკრაინელი იგორ კრავცოვი იყო. თუმცა დინამოს გამარჯვებას მან ხელი მაინც ვერ შეუშალა. ყველაზე დაძაბული მატჩის პირველი მეოთხედი აღმოჩნდა, რომელიც დინამომ 3 გულის სხვაობით 23-20 მოიგო. დინამოს შემადგენლობაში საუკეთესო გიორგი შარაბიძე იყო, გუნდის ცენტრმა თამაში 22 გული და 7 მოხსნა დაასრულა. საბოლოო დინამოელებმა მატჩი 17 გულის სხვაობით 80-63 მოიგეს და სეზონი დამაჯერებელი გამარჯვებით გახსნეს. ის რომ გუნდმა კარგად ითამაშა, აბსოლუტურად დამსახურება მოთამაშეების, იმიტომ რომ კარგად გაითავისეს თუ რას ვითხოვდი და რა მინდოდა მაგათგან. ამიტომ შევეცდებით, ხარვეზები რჩება მიუხედავად გამარჯვებისა. უბრალოდ სამწუხაროა, რომ რამოდენი მოთამაშემ ტრავმა მიიღო, ეხა დადგინდება თუ რა სიმძიმის ტრავმა არის და ვეცდებით გავაგრძელოთ მუშაობა, იმიტომ რომ რთული სეზონი არის, გრძელი სეზონი არის და ამიტომ ჯერ დავიწყეთ კარგად და უნდა კარგი გაგრძელოთ. ჩვენ არც სამხანაგური გვითამაშია, არც ოფიციალური არ იყო ამის საშუალება, ამიტომ ეს იყო ჩვენი პირველი თამაში როგორც გუნდის 5-5-ზე მთელ მოედანზე სხვა მოწინააღმდეგესთან. ამიტომ ვფიქრობ პირველი რამ დასაწყისი ნორმალური იყო. შემდეგ უკვე ბევრი შეცდომა იყო და იქნება შეცდომები, მაგრამ ვფიქრობ თამაშიდან თავშანდის დაλαგდება გუნდის თამაში და ვფიქრობ უფრო კიდევ გავძლიერდები, დავემატოთ კიდევ მოთამაშეს და ჩამოვაყალიბებ საკმაოდ კარგ და მძლის უნარიანს. ტურის ცენტრალურმა შეხვედრამ მგზავრებსა და ქუთაისში შორის სტატუსი გაამართლა. გამარჯვებულის ბედი ბოლო წამებამდე არ გარკვეულა. გუნდები ერთმანეთს მთელი თამაში ქულა-ქულაში მიყვებოდნენ. მატჩი იმერული კლუბის 11-1 გაქცევით დაიწყო, მაგრამ მგზავრებმა შეძლეს და მეოთხედი მხოლოდ 3 ქულიანი სხვაობით 17-20 დათმეს. მეორე მეოთხედი 18-17 მოიგეს. გადამწყვეტი ბრძოლა მეოთხე მეოთხედში გაიმართა. ქუთაისელთან საუკეთესო რიჩარდ მათიაშვილი გახდა, რომელმაც გუნდს 21 ქულა მოუტანა, თუმცა თამაში მგზავრებმა მოიგეს, რაშიც ყველაზე დიდი წვლილი კახა ჯინჭარაძემ შეიტანა. არანაკლები აღნიშნვის ღირსია მაიკლ ტერი, ამერიკელმა ფორვარდმა თამაშის დასრულებამდე რამდენიმე წამით ადრე გადამწყვეტი 2 ქულიანი ჩაარგო. საბოლოოდ 67-75 მგზავრების ასარგებლოდ. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი შეცდომა ჰქონდა, მაინც მივახციეთ ჩვენ სასურველ შედეგს და მოვიგეთ. ბიჭებს მინდა პირადად კიდევ ერთხელ უთხრა, რომ მადლობა და მე იმედი მაქვს ჩვენ კიდე ბევრ თამაშს მოვიგებთ, იმიტომ რომ ჯერ წინა გვაქვს ყველაფერი და ჩავჯდებით იმ კონდიციაში, რაშიც უნდა ჩავჯდეთ. დღეს ჩვენ დავიწყეთ კარგად, მე ცოტა პრობლემები შეგვექმნა, შეცდომები დავუშვით. ძალიან ბევრი ბურთი დავკარგეთ. ამან განაპირობა ეს ყველაფერი, მიუხედავად ამისა, ბოლო წუთებში კვლავ ჰქონდა მოგების შანსი, მაგრამ არ გაგვიმართლა. სპორტია ესეთი, დღეს არ გაგვიმართლა, მაგრამ გაგვიმართლა სხვა ალდავა. ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, უკვე შემდეგი წრესთვის უნდა მომზადოთ. ის ბოლო შეხვედრაში სოხუმა რუსთავს იოლად მოუგო 80-60, თუმცა 20 ქულამდე სხვაობის შემცირება რუსთაველებმა ბოლო მეოთხედში მოახერხეს. მატჩის მსვლელობისას იყო მომენტი, როდესაც სოხუმელები 38 ქულითაც კი იგებდნენ. ვაჟა კვარაცხელიას გუნდმა პირველი მეოთხედი სამბიშტავი ანგარიშში 30-11 მოიგო და არც შემდეგ ორ მეოთხედში გაშიროებია. სოხუმის ძირითადმა ხუთეულმა ქულების გრაფაში ორ ციფრა ნიშნული სრული შემადგენლობით გადაალახა. ფანტასტიკური იყო მეთიუ გლოვერი, რომელმაც ეფექტურად ითამაშა. 15 ქულა დააგროვა და დაცვაში და თავდაცვაში დიდი სამუშაო შეასრულა. ამდენივე ქულა ჰქონდა ფილიპ მილერსაც. სერგო ათუაშვილი კი ტრადიციულად საიმედო იყო და მატჩი 17 ქულით დაასრულა. მადლობა ჩემ ბიჭებს, მოინდომეს და იმუშავეს კარგად და სხვათა შტაბის გაინამუშევებიცა, იმიტომ ლევან ფაცაცია ჩემი ასისტენტი, ამერიკელი მწვრთნელია ასისტენტი, თემურ კანკია და მუშაობა მიდის კარგი და ამიტომ შედეგიც კარგია. ცუდად დავიწყეთ და მე ვეცადეთ თამაშის გამოსწორებას, რაც არც თამაშის გამოსწორება არ გამოგვიდა, მაგრამ არაუშავს, ხდება კალათბურთია. კიდევ ერთხელ გილოცავ სეზონის დაწყებას და წინ ძალიან სერიოზული და კაი ჩემპიონატი გველოდება, სადაც ვერ გაიგებთ რომელ თამაშს ვინ მოიგებს. ეროვნული ჩემპიონატის მეორე ტურის მატჩები 23 და 24 ოქტომბერს ჩატარდება.